ეროვნულმა ფორუმმა საქართველოს სახალხო დამცველის აპარატს წერილით მიმართა. მიმართვას ხელს ეროვნული ფორუმის ლიდერი კახა შარდავა აწერს. მიმართვაში ფორუმის სახალხო დამცველის აპარატს მათი პარტიის დაკავებული წევრი ზაზა ჩაკვეტაძის საქმის გამოძიებასა და რეაგირებას ხოს. სახალხო დამცველის აპარატში მიმართვა ეროვნული ფორუმის პიარ მენეჯერმა მაგდა პოპიაშვილმა შეიტანა. შეგახსენებთ, ეროვნული ფორუმის წევრი ზაზა ჩაკვეტაძე 21 ოქტომბერს ლილოს ბაზრობაზე მომხდარი ინციდენტისას დააკავეს თბილისის საქალაქო სასამართლო. მას წინასწარ ორთვიანი პატიმრობა უკვე შეუფარდა. აღმკვეთი ღონისძიება კი ჩაკვეტაძემ სააპელაციო სასამართლოში გაასაჭირა. დაკავებულს ბრალად პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა ედება, რაც 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ზაზა ჩაკვეტაძე ამ წუთისთვის არის პოლიტიკური დევნილი, პოლიტიკური პატიმარი, სწორედ ამიტომ მიმართეთ სახალხო დამცველს. დღეს ჩაბარდა კახაბერ შარტავას მიმართვა წერილი გიორგი ტუღუშის სახელზე და მთელი საქმე, რაც კი არსებობს, მათ შორის თქვენი ტელეკომპანიის, ტელეკომპანია კავკასიის, ტელეკომპანია ITVG-ის მიერ გადაღებული შავი მასალა სრულად, სადაც ნათლად ჩანს, რომ ზაზა ჩაკვეტაძე არათუ ვინმე წინააღმდეგობას უწევს, ის არის გაურკვეველი სამოქალაქო ფორმაში ტანსაცმელში ჩაცმული ადამიანების მსხვერპლი, რომელსაც აყენებენ ფიზიკურ შეურაცხყოფას და რომელსაც შემდეგ პოლიცია გაურკვეველი მიმართულებით აუჩინარებს. იმედი გვაქვს, რომ ბატონი სახალხო დამცველი რეაგირებას მოახდენს ამ საქმეზე.